2018 წლის ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილში 20 მილიონი ლარით იზრდება საკითხი ბიუროს ხდომაზე განიხილეს. როგორც ხდომიდან გახდა ცნობილი, ბიუჯეტი გადასახდელების კუთხითაც იზრდება. თანხები რამდენიმე მიმართულებით გადანაწილდება. მუნიციპალიტეტებში ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის 10 მილიონია გათვალისწინებული, საგზაო დეპარტამენტისთვის 5 მილიონი. 4 მილიონი ლარი უნდა მოხმარდეს მაღალმთიან აჭარაში გაზიფიცირებას. საკითხს ბიუროს ხდომაზე ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა მხარი არ დაუჭირა. ასმად დიასამიძე მოითხოვდა ფინანსურ დოკუმენტში შესატანი ცვლილებების განხილვის ვადები გაზრდილიყო. უმრავლესობამ დიასამიძის მოთხოვნა არ გაითვალისწინა. შესაბამისად დეპუტატებმა დოკუმენტი 29 მაისამდე უნდა განიხილონ. ბიუჯეტში შესატან ცვლილებებს უახლოეს პლენარულ ხდომაზე უყრიან კენჭს. ჩვენ ვითხოვდით, რომ გადავადებული იყო და მეტი დრო ქონოდა ჩვენ დეტალურად გავცნობოდით დოკუმენტს, მათ ეს წინადადება არ მიიღეს, მიუხედავად არაერთგზის ჩვენი მოთხოვნისა, რომ ნუ იქნება დაჩქარებულ ტემპში წარმოდგენილი ასეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტები, მათ სასაცილოდაც არ ეყოთ და თქვეს, რომ სავსებით საკმარისია, რომ სულ რამდენიმე დღეში იყოს ასეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი დამუშავებული. ჩვენ, რა თქმა უნდა, ვიზერებთ სულ პასუხისმგებლობას არსებული დოკუმენტის ცვლილებასთან დაკავშირებით. ეს არის ის დოკუმენტი, რომლის მიღების შემდეგ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი შეიძლება ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობაზე აისახოს. ბიუჯეტი შემოვიდა 15 მაის შესაბამისად, დაახლოებით ორკვირიანი ვადა, 15 დღიანი ვადა აქვს კომისიებს და ფრაქციებს, რაც ვფიქრობ აბსოლუტურად საკმარისია. დღეში მოუწევს თითო კომისიას თუ ფრაქციას 4 გვერდის გავლა ამ ბიუჯეტის და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ნაცმოძრაობის ფრაქციაში 4 წევრია, ასე ვთქვა, თითო ადამიანმა თითო ფურცელზე რომ იმუშაოს, ეს ვადა აბსოლუტურად არის საკმარისი დღის განმავლობაში. აქედან გამომდინარე, მე ვერ ვიტყვი, რომ ვადა არის არასაკმარისი პირიქით, ვადა არის აბსოლუტურად საკმარისი 65 გვერდიანი დოკუმენტის გავლისათვის ორკვირიანი ვადა, მე ვფიქრობ აბსოლუტურად მისაღებია.